საღამო მშვიდობისა ჩემო მეგობრებო. თქვენი ყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტაროს გაშლა ასე თემაზე. ასე თემაზე. რას გავს თქვენი ცხოვრება მის გარეშე და რა იყავით მასთან? დაისმევა რამდენიმე შეკითხვა. პირველი შეკითხვა: თქვენი გრძნობები მის მიმართ როგორ ხედავთ ტარო? მეორე: მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მესამე: რა ურთიერთობა ეს როგორ ხედავს ტარო? მეოთხე: საით მიდის თქვენი ურთიერთობა? მეხუთე: რა შეიძლება ხელი შეუშალოს თქვენს ერთად ყოფნას? და მეექვსე: ტაროს თვალი დანახული თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა. ესე იგი, ვსაუბრობთ ისევ და ისევ ურთიერთობებზე. რას გავს თქვენი ცხოვრება მის გარეშე? ანუ რისი თქმა მინდა იცით ამითი ამ შეკითხვით? აი, თქვენ ცხოვრებაში დაუშვათ ის გასულია, ეს პაუზა თუ რა არის, ეხლა გამოვარკვევთ ამას, მაგრამ მის გარეშე აი თქვენი ცხოვრება რას წარმოადგენს? მოდით ასე დავუსვათ შეკითხვა კი ბატონო. რას წარმოადგენს თქვენი ცხოვრება მის გარეშე და რა იყავით მაშინ, როცა მასთან ერთად ურთიერთობდით? და როგორი იყო თქვენი ცხოვრება მასთან ერთად, როცა ურთიერთობდით? ესე იგი, რას წარმოადგენს თქვენი ცხოვრება მის გარეშე? პირველი შეკითხვა: თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები მის მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. რა ურთიერთობა ეს როგორ ხედავს ტარო? საით მიდის თქვენი ურთიერთობა? მეხუთე: რამ შეიძლება ხელი შეუშალოს თქვენს ერთად ყოფნას? და მეექვსე: ტაროს თვალით დანახული თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა. აი ასე გამოიყურება ჩვენი სქემა. პირველი: თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები მის მიმართ, აი ჩემო კარგო, შეიძლება ითქვას დღე და ღამე ფიქრობთ მასზე. დღე და ღამე უკვე იცით რა არის, ეს უკვე გადაჭარბებულია თქვენი ემოციები, თქვენი ნერვული სისტემა, თქვენი ქვეცნობიერი, ეს ყველაფერი არის უკვე გადავსებული, ერთგვარად უკვე ნეგატიურად არის უკვე განწყობილი, ნეგატიური ენერგიების ის არის, რა ქვია, სისავსე უფრო, იმიტომ რომ გადაჭარბებული არაფერი არ ვარგა სამყაროში, ხო? გადაჭარბებული ფიქრი, გადაჭარბებული სიყვარული, უნდა იყოს გაწონასწორებული ეს ყველაფერი. და აი თქვენი მდგომარეობა სწორედ ეს არის, უფრო ნევროზული, დეპრესიული, ემოციური და ასე შემდეგ. პირველი შეკითხვის პასუხი ეს არის: როგორ ხედავთ ტარო? აი ასეთნაირად ხედავთ თქვენ დეპრესიაში. მეორე: მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ეს ადამიანი ფიქრობს თქვენზე, ეფიქრება ყოველ შემთხვევაში. მოდით აბა ვნახოთ, რა მიზეზით წავიდა ის თქვენგან. როგორ ხედავს ტაროს კარტი ამ მიზეზს? ეს თქვენგან მოდის თუ ის წავიდა თქვენგან? აბა ვნახოთ. უფრო ჩანს, რომ თქვენგან. უფრო ჩანს თქვენგან, რომ თქვენი მიზეზით წავიდა ეს პიროვნება თქვენი ცხოვრებიდან. და სხვათაშორის ენატრებით მინდა გითხრათ: რა ურთიერთობა ეს როგორ ხედავს ტარო? რა ურთიერთობა ეს? ეს ურთიერთობა არის, იცით როგორი, რა ბეწვის ხიდზე რო გადის ადამიანი, ბეწვის ხიდზე. აი სადაც არის, რომ აი გაწყდება ბაგირი, რომ გესმით, აი რაღაც ისეთი ენერგიები ტრიალებს ამ ურთიერთობაში. როგორ ხედავს ორაკული? აბა ვნახოთ, რისი თქმა უნდა აი ამ კარტს. რისი თქმა უნდა.
აი დაძაბულობის, ემოციურობის, ნუ რაღაცა გძაბავთ, აშკარად ის არის უთანხმოება და შეუფერებელი ტემპერამენტი, შეუფერებელი ხასიათი, რაღაც აი ესეთი სიტუაცია თქვენს ურთიერთობაში. მეოთხე, საით მიდის თქვენი ურთიერთობა? საით მიდის თქვენი ურთიერთობა? ჩემო კარგო, აი ნახეთ, საით მიდის თქვენი ურთიერთობა? რატომ არის ასე დამძიმებული? ვინ გაძალებთ ხალხს ერთად ყოფნას? მე ვერ გავიგე. თუ კანონიერი ცოლქმარი არ ხართ, ვინ გაძალებთ რომ ასე გიჭირთ ერთად ყოფნა? თქვენი ცრემლები ჩანს, არადა თქვენგან მოდის ის მიზეზი, რომ თქვენგან წავიდა ეს პიროვნება. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტაროს კარტი, ეს აუსაა თუ სამუდამოდ წასვლა ამ პიროვნების თქვენი ცხოვრებიდან. აბა ვნახოთ, ეს აუსაა, ეს აუსაა თუ სამუდამოდ წასვლა თქვენი ცხოვრებიდან. აუსაა თუ სამუდამოდ წასვლა თქვენი ცხოვრებიდან. პაუზაა, ჩემო კარგო, დროებით არის წასული, დროებით, და ის სავარაუდოდ ისევ დაბრუნდება. მოდით აბა ვნახოთ, როგორ დაბრუნდება. მისი დაბრუნების დროს მისი ხასიათი, მისი განწყობა, მისი შერიგება, აბა როგორ ხედავს ტაროს კარტი აი ამ მომენტს, აი ამ შეხვედრას, ამ შერიგებას? როგორ ხედავს ტაროს კარტი? აბა ვნახოთ, ამ შერიგებას როგორ ხედავს? აბა თქვენი გრძნობები, როგორ ხედავს თქვენს გრძნობებს ტაროს კარტი? აი ნახეთ, როგორ ხედავს, ნახეთ. დიდი სიხარული, ენერგეტიკული, რაღაც მანდალასავით არის. აი ეს არის თქვენი შეხვედრა, ჩემო კარგო, აი ასეთი ენერგიებით სავსე, პოზიტიური ენერგიებით სავსე. ეს არის სურვილი, სიყვარული, ფიზიკური ლტოლვა, და აი ყველანაირი სიყვარული. ისეთ რა არის, ზოგჯერ საჭიროა, რომ შეყვარებულები ცოტახანს დაშორდნენ ხოლმე, დაშორდნენ და მერე უნდა მოენატროთ ერთმანეთი, იმიტომ რომ მობეზრების ნიადაგზე ძალიან ბევრი წვილი შორდება ერთმანეთს. შემდეგ მეხუთე, რამ შეიძლება ხელი შეუშალოს თქვენს ერთად ყოფნასო? რამ შეიძლება ხელი შეუშალოს თქვენს ერთად ყოფნას? თქვენს ერთად ყოფნას ხელი შეიძლება შეუშალოს, იცით, ამ პიროვნების მხრიდან, შაფიქრებული პიროვნების მხრიდან, აი ამ ურთიერთობით გადაღლამ. შეიძლება გადაიღალოს ამ ურთიერთობით, შეიძლება მობეზრდეს ეს ურთიერთობა. აი ეს არის მიზეზი ერთადერთი, იმიტომ რომ აქ სხვა ქალი არ არსებობს, არ ჩანს სხვა ქალი. ეს არის ერთადერთი მიზეზი, რომელიც შეიძლება გახდეს აი ამ თქვენი დაშორების მიზეზი, რომ აი მობეზრდეს უბრალოდ ამ ურთიერთობაში ყოფნა. ხო, მობეზრდა, მობეზრების ამბავი ჩანს. თუ თქვენ დაშორდებით ერთმანეთს, ეს იქნება მობეზრება. ამ ადამიანს ენატრება რაღაც მომენტში თავისუფლება, თავისუფლება. მე არ ვიცი ხო თქვენთან რატო იყო ასე შეზღუდული და რა ზღუდავს თქვენთან, თქვენ აქ არ ჩანხართ როგორც მეუღლე და რაღაცა, და რა ზღუდავს თქვენთან, არ ვიცი. ну, в общем, თქვენში უნდა მეტი თავისუფლება. ეთქობა რაღაცა ულტიმატუმებს უყენებთ თქვენ, გესმით? და კაცებს კიდე არ უყვართ საყვედური? არა. აბა მეექვსე ვნახოთ, ტაროს თვალი დანახული თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა. თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა არის ნაკლები, ჩემო კარგო, იმიტომ რომ ეს ადამიანი უკვე ახდენს შედარებებს, შეიძლება თავის მეგობრის შეყვარებულთან, მეგობრების, რომ ისინი უკეთესად ეჩვენება, რომ ისინი უკეთესად არიან, ისინი უკეთესად უგებენ ერთმანეთს და თქვენ კიდევ ვერ უგებთ ერთმანეთს, რაღაც აი ესეთ შედარებებს ახდენს ეს პიროვნება. აი ნახეთ, და ამ პიროვნების გაციება ჩანს თქვენს მიმართ ამ ნიადაგზე, უფრო მობეზრების და ამ ურთიერთობის მიმართ რაღაც გულგრილობის რაღაც ნიშნები ჩანს, ამ გესმით, გულგრილობის ნიშნები. მოდით იცით რა ვკითხოთ ახლა ჩვენ, რომ აი თქვენგან წასვლის მერე, ხო, აი მას თუ ელოდება ვინმე? აბა ვნახოთ, თუ ელოდება მას ვინმე, აი დაუშვათ თქვენგან წავიდა, ვინ ელოდება მას ქალბატონის სახით?
ვინელოდება მას, თუ რას ხედავს ტაროს კარტი, აი ამ მიმართულებით. ქალბატონს თუ ხედავს, აბა ნახოთ. აი ხედავს ქალბატონს, რომელიც არის ჩასაფრებული. Რომელიც არის ჩასაფრებული პირდაპირ, აი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. Რომ ესე ჩასაფრებულია ეს კაცი გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან და გამოჩნდება ეს ქალბატონი. Მის სიხარულს საზღვარი არ აქვს. ეს მეთ მის სიხარულს საზღვარი არ აქვს. აბა მოდით შევეკითხოთ ახლა მათი ურთიერთობის გაგრძელებას თუ აქვს პერსპექტივა და როგორ ხედავს ამას ტარო. მათი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. აბა როგორ ხედავს ტაროს კარტი? მათი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. აქ არის აქტიური ძალიან ეს ქალი. ქალი იქნება აქტიური. და აძლევს მიმართულებას და როიტყვიან აი წინ გაუძღვება ამ ურთიერთობას რომ აი იცით როგორ მომყევი რაღაც აი ესეთ ნიშანს აძლევს და ესეც ცხარივით მიყვება ამ ქალს. თუმცა მინდა გითხრათ რომ ურთიერთობა შემდეგ მიმდინარეობს ნელა ნელი განვითარებით. აბა ნახოთ პერსპექტივას როგორ ხედავს ამ ურთიერთობის პერსპექტივას იმ სხვა ქალთან. აბა ნახოთ ამ ურთიერთობის პერსპექტივას როგორ ხედავს ტაროს კარტი იმ სხვა ქალთან ამ თქვენი პარტნიორის. არა, არა, იმასთანაც უფუჭდება ურთიერთობა ჩემო კარგო. აი უფუჭდება მასთანაც ურთიერთობა. Ну ეტყობა რაღაცა ხასიათია ამ კაცში, რაღაც ისეთი რომ ვერ უგებს ქალებს, ან ქალები ვერ უგებენ, ან აუტანელი ხასიათისა. Ну, რაღაცაშია საქმე ყოველ შემთხვევაში. Мис ხასიათშია ყოველ შემთხვევაში პრობლემა. Мис ხასიათში, აი ეს პიროვნება არის რაღაცა მომენტებში უკვე მომაბეზრებელი და აუტანელი ქალისთვის. ხო, აი ესეთი იყო ჩემო კარგებო ოშო ზენტაროს გაშლა. და მოდით ალბათ თქვენზე და შევეკითხები ახლა მე. როგორ ხედავთ თქვენ? მამაკაცი ხო შევეკითხეთ. ახლა თქვენზე და შევეკითხოთ. თქვენი პირადი ცხოვრება, აი მამაკაცი ჩავაბარეთ წარსულს, ხო? აი ახლა როგორ გაგრძელდება თქვენი პირადი ცხოვრება? როგორ გაგრძელდება? აბა ნახოთ. როგორ გაგრძელდება თქვენი პირადი ცხოვრება? როგორ ხედავს ტაროს კარტი სხვას? სხვა მეგობარ მამაკაც თქვენს გვერდით. აბა როგორ ხედავს? ტაროს კარტი სხვა მეგობარ მამაკაც თქვენს გვერდით. თქვენ ჯერ რაღაცა დრო დაგჭირდებათ, რომ როიტყვიან გაწონა სწორდეთ და გონს მოეგოთ, რაც მოხდა, აი გაანალიზოთ ეს ყველაფერი. და გაიაზროთ, გადააფასოთ, ასე ვთქვათ, რომ აი ამ ეს პიროვნება რა იყო თქვენთვის, თქვენ რა იყავით მისთვის და ბოლოს რა ურთიერთობა იყო ეს თქვენთვის. და აი ამისი გააზრება, ისე თქვენ ბოლომდე უნდა გაუშვათ ეს პიროვნება თქვენი ცხოვრებიდან. ბოლომდე თქვენ გელოდებათ კარგი ურთიერთობა, რაც აი აქაც ჩანს. აქ ჩანს თქვენი მარტოობა დროებითი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში უნდა ყოფოთ არ გაივლის ეს მარტოობა. თქვენ მოახდენთ გადაფასებას და ნახოთ აბა როგორი პიროვნება შეგხვდებათ. ასე ვთქვათ საბედო. აბა ნახოთ როგორ ხედავს თქვენ საბედოს ტაროს კარტი ოშოზე ტარო როგორ ხედავს? როგორ ხედავს? აბა ნახოთ. თქვენ გინდათ, აი მთელი გულით და სულით გინდათ, რომ გყავდეთ მეგობარი მამაკაც ისეთი, რომელსაც ეყარებით. ისიც ეს იყო მტკივნეული დასასრული, ვერ გეტყვით, რომ არ იყო მტკივნეული, მართლაც აი კაი ხანი გაყვებათ ეს. აი ხლა ვიღებ და აქაც კი ჩანს, აი ამისი კვალი, რომ მიყვებათ ხასიათებზე. ხო. და შემდეგ ჩანს აი ესეთი გამონათება, ნახეთ.
ესეთი გამონათება, ეს მოხდება ისე, რომ აი თქვენ ვერც კი შეამჩნევთ, ისე გამოხვალთ აი ამ სიტუაციიდან, ამ მძიმე ფიქრებიდან, ისე გამოხვალთ. რომ უცბად გამონათდება თქვენ ცხოვრებაში. უცბად გამონათდება და აი შოულ რითმში დაიწყებთ ცხოვრებას, შემოკარგო და მოდი დავა ვნახოთ 1-3 არკანით თქვენი საბედო იქნებ დაინახოს ოშო ცენტარომ ახლო მომავალში თუ არის აბა ვნახოთ ვინმე ახლო მომავალში არ ჩანს ასეთი ვინმე შემოკარგო. აი ესეთი იყო ოშო ცენტაროს დღევანდელი საღამოს ესეთი საჯარო გაშლა და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე, რას წარმოადგენს თქვენი ცხოვრება მის გარეშე და რა იყავით მასთან ერთად და რას წარმოადგენდა თქვენი ცხოვრება მასთან ერთად. ესე იგი, რას წარმოადგენს თქვენი ცხოვრება მის გარეშე და რას წარმოადგენდა მასთან ერთად. დავსვით 6-ის შეკითხვა ოშო ცენტაროსთან. ესენია: თქვენი გრძნობები მის მიმართ, როგორ ხედავთ ოშო ცენტარო? მეორე შეკითხვა: მისი გრძნობები თქვენს მიმართ? მესამე შეკითხვა: რა ურთიერთობა არის ეს, როგორ ხედავს ტარო? მეოთხე: საით მიდის თქვენი ურთიერთობა? მეხუთე შეკითხვა: რამ შეიძლება ხელი შეუშალოს თქვენს ერთად ყოფნას? მეექვსე: ორაკულის უკაცრავად ტაროს თვალით დანახული თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა. აი 6 შეკითხვას გაესვა, გაეცა პასუხი და შეგახსენებთ ტაროს კარტი მუშაობს ლატარის პრინციპით და ეს გაშლა არის თქვენთვის, ვინც ახლა მიყურებთ. ვერ გეტყვით რომ ყველა სიტყვა რეზონირდებოდა, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა, მაგრამ რაღაცა მაინც გენიშნებოდათ, რაღაცა ნიუანსი, რაღაცა ინფორმაცია. გთავაზობთ პერსონალურად ტაროს გაშლას უფრო მეტი სიზუსტისთვის. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ ნომერს 599577343. პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველებისთვის გაიშლება ლენორმანის ორაკული. ასე რომ დამირეკეთ, დამიმესიჯეთ Viber-ში, WhatsApp-ში ან Messenger-ში მომწერეთ. შეიძლება Facebook-ზე არ ვიყო, და ამიტომ Viber-ში მომწერეთ და გამოიწერეთ ტაროს არხი და მადლიერება გამოხატეთ, უკვე იცით როგორც, ვიდეოს ქვემოთ დააწკაპეთ მოწონების ხილახზე, ეს იქნება თქვენი მადლიერების გამოხატვა. ასე რომ გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთის მფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.